Ես ու գարաշիա რომ անգոլա ერთ-ერთი ულამაზესი ქვეყანაა მსოფლიოში, რომელსაც ჯერჯერობით არ იცნობენ კარგად. რა სიტყვით ანგოლაში მაღალგამავლობიანი ავტომობილით მოგზაურობაზე? მოგესალმებით გადაცემაში გაიცანი ანგოლა. ჩვენ გამოგზაურებთ ქალაქებში, თვალწარმტაც ბუნებაში და ოქროს ქვიშიან პლაჟებზე. მოდით ნახოთ ჩვენი გადამღები ჯგუფის სიუჟეტი ანგოლიდან. ბონდია. ეს ხალხი ლუანდა სპორტში ერთდღიანი თავგადასავლისთვის იკრიბება. ისინი ეგრეთ წოდებული 4-4-ზე კლუბის წევრები არიან, რომელთათვისაც 4-მძრავიანი ავტომობილებით გაუვალგზებზე მოგზაურობა ნამდვილი გადაცემაა. ჩვენთვის 4-4-ზე ავტომობილით მოგზაურობა ჰობია. ანგოლაში კარგი პირობებია ამისთვის. ეს აფრიკაა. ჩემი აზრით ყველას უნდა ჰყავდეს 1-4-ზე ავტომობილი, რომელიც გაუვალ ადგილებში მოგზაურობის წარმოუდგენელ სიამოვნებას აჩუქებს. დღეს ეს ჯგუფი 130 კილომეტრიანი მარშრუტისთვის ემზადება. გზაზე, რომელიც ლუანდის პორტის ჩრდილოეთით მდინარე ონზუს შესართავამდე მიდის, ულამაზესი ხედებია. გზას 21 ავტომობილისგან შემდგარი ქარავანი გაუდგება. მარშრუტის პირველი მონაკვეთი ლუანდიდან მეზობელ ბენგოს პროვინციამდეა გადაჭიმული. გზად ქალაქსაც გაივლი, სოფელსაც და ადგილობრივი მოსახლეობის ყოფასაც შეავლებ თვალს. მოგწონს მანქანით თავისუფლად სიარული. ანგოლა უზარმაზარი და შეუსწავლელი ქვეყანაა. მას ბევრი რამის მიცემა შეუძლია არამხოლოდ ადგილობრივი მოსახლეობისთვის, არამედ მსოფლიოსთვის. ჩვენ როგორც კლუბის წევრებს გვინდა ტოიოტა ლანდ კრუიზერების საჭეს მიუწყდეთ და ამ უპირატესობით ვისარგებლოთ. გაუვალგზებით ოკეანის სანაპიროსკენ, რომ მიხრიხარ ულამაზეს პეიზაჟებს გაივლი. ერთი მათგანია ლიფუნის კლდე. აქედან თვალწარმტაცი ხედი იშლება. ნამდვილად გაგვიმართლა ასეთი ქვეყანა რომ გვაქვს, სადაც ძალიან ბევრი ლამაზი ადგილია, თანაც მრავალფეროვანია. შეგიძლია ტყიდან უდაბნოში გახვიდე და მერე პლატოს მიადგე. ყველა ადგილი განსხვავებული მცენარეებით და რაღაც თავისებურებით გამოირჩევა. გვაქვს სანაპირო და ზღვა. ძალიან მრავალფეროვანი ბუნებაა. ქვიშნარზე ნავარდისა და ადრენალინის მიღების დრო წდება. ამ ძღოლებს ბუნებისა და რბოლის სიყვარული აერთიანებთ და გარემოს არასოდეს აბინძურებთ. როგორც წესი, სადაც მივდივართ, იმ ადგილს უფრო სუფთას უტოვებთ, ვიდრე დაკვდა. დროს ვატარებთ ტკბებით, ბუნებით, ნადირობითა და თევზაობით, თუმცა პასუხისმგებლობის გრძნობას არ ვკარგავთ. თუ ასე მოვიქცევით, ვინ იცის, იქნებ ჩვენმა შვილებმაც ნახონ ეს ყველაფერი. ავტოქარავანი მოგზაურობის ბოლო პუნქტს მიადგა, სადაც მდინარე ონზუ ოკეანეს ერთვის. სულ 2 საათის გზაა, თუმცა თუ აუჩქარებლად ივლი, მთელი დღე შეგიძლია დათქმე. დედაქალაქიდან 100 კილომეტრიც არ არის აქამდე და ხედავთ, როგორი საოცარი ადგილია. მარცხნივ მდინარეა, მარჯვნივ ზღვა. ანგოლა სავსეა ასეთი ადგილებით. როგორც კი ვახერხებთ, ჩვენი კლუბი ყოველთვის გადის ასეთ ტურებზე. ასეთი მგზავრობის შემდეგ უკან დაბრუნებისა და დასვენების დრო დგება. ავტომოგზაურობის მოყვარულები მზად არიან, საკუთარი გამოცდილება ანგოლაში ჩასულ ტურისტებსაც გაუზიაროთ. ჩამობრძანდით, დაგვიკავშირდით და ერთად განვიცადოთ ის სიხარული, რომელსაც ანგოლა თავის მშვენიერებით გვანიჭებს. რამშვენიერი ტური იყო. ანგოლაში თავგადასავალს კიდევ შემოგთავაზებთ. ამჯერად მოტოციკლეტებით ვიმოგზაურებთ. მადლობთ, რომ გვიყურებთ.